მივიდა ბაბილონზე 6 წლის. ვსწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა სიმღერა, ხატვა, ცეკვა. ყველაზე უფრო მიყვარს ხატვა. ხატვა ვისწავლე ჩემით. ზოგჯერ მასწავლის დედიკო და მამიკო. ყველაზე ხშირად ხატავ კატას. სახლში მყავს კატა და ჰქვია ლომი. ძაღლი რო ყავდეს, დავაქრევ ჩარლის. ცოტათი ძნელია ცხენის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია ვარდისფერი. არ მიყვარს ლურჯი ფერი, იმიტომ რომ ბიჭების ფერია. მე ვაგროვებ ჩემს ნახატებს. როცა ვიყავ პატარა, მაშინვე ვიცოდი ხატვა. ეხლა სახლში მაქვს მილიონი ნახატი. ერთი ნახატი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. ამ ნახატში ხატია კატის თავი. ნახატების გაყიდვა არ მიყვარს. ცოტათი მიყვარს ჩუქება. ორი ნახატი ვაჩუქე მასწავლებელს. ერთი მათემატიკას, მეორე თეონას. თეონა მასწავლებელს ვაჩუქე კატის თავი. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე ხილაიურია ნინო. ყველაზე მშვიდია ნუცა. მე ვარ ყველაზე ჭყვიანი და ყველაზე ლამაზი. მე ვუსგავარ პრინცესას ელსას. ჩემი საყვარელი სადანია ხელოვნება. საყვარელი მასწავლებელი თეონა კაკაბაძე. იმიტომ რომ მიხუტება, ლამაზია და ბედნიერია. რო გავიზრდები, მე მინდა ვიყო ხელოვნების მასწავლებელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსული ვიყავი ექიმი. სულ ვიყავი თოჯინების ექიმი. მე ვიცი სიცხების გაზომვა და წნევის გაზომვა. თქვენ ეხლა გაქვთ წნევა 100. ჩემ საყვარელს თოჯინას ჰქვია მელისა. ის ჩემსავით ლამაზი და კარგი გოგოა. ეხლა მინდა ვიყო 8 წლის, იმიტომ რომ ცოტა დიდი ვიქნები. მე მიჩხარება გაზრდა, მომწონს რომ დიდი ვარ. უკვე ერთი წელი აღარ ვარ ბავშვი. უკვე მენატრება ჩემი ბავშვობა. მე მყავს ძალიან კარგი დედიკო და მამიკო. ჩემი მამიკო არის უშეშარი და სიმპათიური. საერთოდ არაფრის არ უშლია. არც გელის, არც დათვის. დედიკო არის ლამაზი, პრანჭია, თბილი, ზრუნველი, მხიარული. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული მაკარონი. მე ვიცი ბლინების გამოცხობა. ჩემი საყვარელი საჭმელი არის ხინკალი. საყვარელი ტყვიილია ნაყინი. ჯადოსნური ჯოხი რო მქონდეს, შემიძლიოდა ფრენას. აქედან პირდაპირ გავფრინებოდი სოფელში. სამოგზაუროდ მინდა წავიდე გერმანიაში. ყვავილებიდან მე ვგავარ ენძელას. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. რა არის ჩემი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარი არის პატარა ლეკვი. შემდეგ ბავშვს უტოვებ კითხვას. რა არის მისი საყვარელი თამაში? მაგალითად, ჩემი საყვარელია თამაში გელომანას. ბედნიერება არის პატარა ლეკვი და დედიკოს და მამიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..